მოგესალმებით, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მის წამყვანები მარიამ ტაგძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. აქვე შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ გადაცემის Facebook გვერდზე, გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები და მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. მოგესალმებით, მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს გადაცემის პირველ ნაწილში ვიდეო ბლოკით გამოეხმაურებით 5 ივლისის დევნისა და ძალადობრივი მოვლენების ქრონიკას, ასევე წარმოგიდგენთ რეპორტაჟს სალიბაურში მცხოვრები ოჯახების პროტესტის შესახებ. ჩვენ შემდეგი ჰეშტეგი დაეთმობა ეპიდემიოლოგიურ ვითარებას ჩვენს ქვეყანაში. თემას ჩვენ სტუმართან ივანე ჩხაიძესთან ერთად მიმოვიხილავთ. ის იმუნიზაციის მრჩეველთა ეროვნული ტექნიკური ჯგუფის ხელმძღვანელია. გადაცემის ბოლოს კი გაგაცნობთ ლილი ფულარიანს, გოგოს, რომელიც დედაქალაქიდან მშობლიურ სოფელში დიმს დაუბრუნდა და ახლა სოფლად ცდილობს დაგროვილი ცოდნის გაზიარებას. ასეთი იქნება ჰეშტეგი დღეს, დარჩი ჩვენთან, არ გადართოთ. ახლა კი ჩვენ შეგვიძლია პირველი თემით დავიწყოთ, მარია. დავიწყოთ პირველი თემით. თბილისში 5 ივლისს პრაიდის კვირაულის ბოლო დღის ღონისძიება ღირსების მარში სოლიდარობისთვის ვერ შედგა. მარშის ჩაშლას აანონსებდნენ ჰომოფობიურად და ძალადობრივად განწყობილი ჯგუფები. მათ რუსთაველის გამზირზე და მომიჯნავე ტერიტორიებზე შეკრება დღის პირველი ნახევრიდან დაიწყეს. პარლამენტთან ევროკავშირის დროშა ჩამოხსნეს, მედიის წარმომადგენლებზე დევნა დაიწყეს, სიტყვიერ და ფიზიკური შეურაცხყოფის გარდა ტელევიზიებისა და ონლაინ გამოცემების ტექნიკა დააზიანეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, სულ დაშავებულია მედიის 53 წარმომადგენელი. ჰომოფობიურად და ძალადობრივად განწყობილმა ჯგუფებმა დაარბიეს თბილისი პრაიდისა და სირცხვილიას ოფისები. დაედევნენ რიგით მოქალაქეებს, რომელთაც ფერადი სამუსიან მათთვის მიუღებელი აქსესუარი ეკეთათ. აქ მოვლენების პარალელურად დაჭრეს პოლონელი ტურისტიც. 6 ივლისს ძალადობრივი დევნისა და თავდასხმის შემთხვევების გასაპროტესტებლად პარლამენტთან ჟურნალისტები, სამოქალაქო აქტივისტები და მოქალაქეები შეიკრიბნენ. მშვიდობიანი მდუმარი აქციის პარალელურად გამოვიდნენ ძალადობრივად განწყობილი ჯგუფები, რომლებიც პოლიციის გამყოფი კორდონის გარღვევა ცდილობდნენ. რუსთავაზე მოქალაქეებისა და სამართალდამცველების უსაფრთხოებას კვლავ შეექმნა საფრთხე. ჩვენ სოლიდარობას ვუცხადებთ დაზარალებულ და დაშავებულ ჟურნალისტებს, ოპერატორებს, ფოტოგრაფებს და გთავაზობთ ვიდეო ბლოგს, რომელშიც შემოგთავაზებთ მოქალაქეების მოსაზრებებსა და სათქმელს 5-6 ივლისის დევნისა და ძალადობრივი შემთხვევების შესახებ. ჩვენი საზოგადოება ჯერ კიდევ ვერ შეთანხმდა იმაზე, თუ როგორ სახელმწიფოში გვინდა ცხოვრება და თანაცხოვრების რა წესები უნდა იყოს. საბაზის უფლებები რაც არის, ხო, ადამიანის, რომ უბრალოდ მას აქვს გადაადგილების, გამოხატვის თავისუფლება, რაც ჩვენი კონსტიტუციით არის უზრუნველყოფილი, აი ეს უფლებები დაცული არ არის. როდესაც ამ დროს საუბრობ თუ როგორი უნდა იყოს სოციალური, ეკონომიკური, ეკოლოგიური პოლიტიკა, გარკვეულ წილად აზრსაც კარგავს, იმიტომ რომ ჩანს, რომ ადამიანები უბრალოდ ვერ იტანენ, ადამიანის გარკვეული ჯგუფი რასაკვირველია, რა რაოდენობის არის ეს, სხვაშორის ძალიან კარგი შესასწავლია და საკვლევი არის, არ თანხდება, არ ეგუება იმას, რომ ვიღაცა უბრალოდ განსხვავებული გარეგნობის ადამიანია. 5 ივლისს რაც ნახეთ, ძალიან შემზარავი იყო. იმიტომ რომ ხედავდით პირდაპირ ეთერში, როგორ არბევდნენ სათემო ორგანიზაციების ოფისს. მხოლოდ იმიტომ რომ ამბობენ, რომ ეს ადამიანები არ მოსწონთ LGBT ადამიანების არსებობა, ზოგადად მათთვის მიუღებელია და თითქოს საქართველოდან უნდა გაქრნენ და მხოლოდ ისინი, ანუ მათ აქვთ ლეგიტიმაცია, რომ იცხოვრონ საქართველოში. სექსუალური ორიენტაცია არის ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება, რომლის ხელყოფაც აკრძალვა და ამის გამო უბრალოდ ადამიანის ფიზიკურად დაზიანება არის ყოველ დაუშვებელი და არის დანაშაული. ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა ამ დროს ეკისრება სახელმწიფოს, იმიტომ რომ ის არის შუამავალი იმ ადამიანებს შორის, რომლებიც ვერ ნახულობენ რაღაცა საერთოს, ხო? მნიშვნელოვანია, რომ უბრალოდ დაიჭირონ და გაასამართლონ ეს ადამიანები, იმიტომ რომ ეს იყო ცალსახად დანაშაული. სულ მცირე 15 წელია თვალყურს ვადევნებ, ან ვაშუქებ, ან მონაწილეობ საპროტესტო აქციებში, ან სხვადასხვა შეკრებებში. რა თქმა უნდა, მინახავს ნაცემი, დაზარალებული, რეზინის ტყუებით ზურგაჭრელებული ჟურნალისტების, ფოტოგრაფების, ვიდეოგრაფების სახეები, მათი დასახიჩრებული გარეგნობა რადიკალური ჯგუფების მხრიდან, ხელისუფლების ძალოვანების წარმომადგენლების მხრიდან, მაგრამ ის, რაც ვნახე 5 ივლისს, არაფერში
არწერია საერთოდ, ეს იყო გამოცხადებული დევნის და შევიწროების ძალადობის ქრონიკა. რა თქმა უნდა, ძალიან მიამიტი უნდა იყოს ვინმე, რომ არ დაინახოს ამ აქციაში ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირთა წამქეზებლური განცხადებები, საპატრიარქოს პოზიცია, რომელიც პრაქტიკულად მწვანეს უნთებდა რადიკალურ ჯგუფებს. და ცხადია, ამ ყველაფერმა მიგვიყვანა იქამდე, რომ ის უსკური, რაც არსებობდა საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებს შორის, კიდევ უფრო გაღრმავდა. პროპაგანდა შესაძლებელია ცხოვრების წესის, იდეოლოგიის და ამ შემდეგ ისეთი რაღაცების, რაც არის ადამიანის არჩევანი, რომ აი პროპაგანდის შედეგად რაღაცას შევიცვალე და ახლა ესე ვიცხოვრე. სექსუალური ორიენტაციის შემთხვევაში ეს ასე არა. სექსუალური ორიენტაცია განისაზღვრება ჯერ კიდევ ჩანასახოვანი განვითარების პროცესში, ეპიგენეტიკური ფაქტორები და ჰორმონული ფაქტორებით ყალიბდება ორგანიზმი ისე, რომ ადამიანებს აქვს განსხვავებული ორიენტაციები. ეს საფუძველს იღებს ჯერ კიდევ საშვილოსნოში. ამიტომ საუბარი პროპაგანდაზე არის უაზრობა და აბსურდი. ყველა ქვეყანაში არიან რაღაც ультраმემაჯვენე, ультранаციონალისტური რაღაც ძალადობრივი ექსტრემისტული დაჯგუფებები. ამ ხრივ საქართველოს გამონაკლისი არა, განსხვავება არის ის, თუ რას აკეთებს სახელმწიფო მათ წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში სახელმწიფომ წააქეზა პირდაპირ ეს ძალადობა, რაც ნახეთ, როდესაც ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა პრაიდის წინ ზუსტად თქვა, რომ ეს არის საქართველო და გვაქვს ტრადიციები და არა საჭირო პრაიდის ჩატარება. ის რაც 5 ივლისს მოხდა, შეუძლებელია გაამართლო რაიმე მოტივით, მითუმეტეს პატრიოტიზმით, მითუმეტეს სარწმუნოებისადმი ერთგულებით. ჩვენს ქვეყანაში, როდესაც გვაქვს კონსტიტუცია და ვამბობთ, რომ ვართ ყველანი თანასწორები, ყველანაირ ჯგუფს აქვს შესაძლებლობა, რომ გამოხატოს საკუთარი თავი, საკუთარი პოზიციები, მაგრამ ვიმეორებ არავითარ შემთხვევაში რაიმე ძალისმიერი მეთოდებით. ფიქრობ, რომ სახელმწიფო უნდა დადგეს თავის ადგილას, ყველა მოძალადე დაისაჯოს და ამ ქვეყანაში ყველას ჰქონდეს თვითგამოხატვის თავისუფლება. ვიდეონაკრების მეორე ნაწილს გადაცემის მიმდინარეობისას შემოგთავაზებთ ახლა კი სოფელ სალიბაურის მკვიდრთა პროტესტის შესახებ მომზადებულ რეპორტაჟს, წარმოგიდგენთ, რომელიც შემოვლითი გზის მშენებლობის პარალელურად მიმდინარე მოვლენებია ასახული. სალიბაურის მოსახლეები უკვე არაერთი დღეა, რაც დაზიანებული სახლების აღდგენას ან განსახლებას და ასევე გარემოსთვის საშიში სამუშაო პროცესების შეწყვეტას მოითხოვენ. როგორც თავად ყვებიან, შემოვლითი გზის მშენებლობა მათ ჯანმრთელობასაც შეუქმნა საფრთხე. ვნახოთ ივანეს მიერ მომზადებული რეპორტაჟი. სოფელ სალიბაურში ბათუმის შემოვლითი გზის მშენებლობის პირას მცხოვრები მოსახლეობა 10 დღეზე მეტია, რაც მიმდინარე სამუშაოებთან დაკავშირებულ სირთულეებს კარვებში აპროტესტებს. როგორც თავად ყვებიან, მშენებლობის დაწყების დღიდან მათი სახლების მდგომარეობა დამძიმდა, კედლები დაიბზარა და ბზარებიც ყოველდღიურად ფართოვდება. საუბრობენ საავტომობილო გზების დეპარტამენტთან კომუნიკაციის ნაკლებობაზეც. ხოროთ კორპუსში 12 ოჯახი ვცხოვრობთ. აი რაც მაგისტრალის მშენებლობა დაიწყო, მას შემდეგ ვართ მტვერში და სიბინძურეში. გზების მორწყვაც არისო და არაფერი, თუ არ ვიყვირებდით და არ შევაწუხებდით, გზებსაც არ გვირწყავდეთ. მას შემდეგ დაიბზარა სახლიც. ბავშვებში ჯანმრთელობა შეერკა. ტვერსა და სიბინძურის გამო ერთი წლის წინ ბავშვებს დაუდასტურდათ. ტყვის შემცველობა ძალიან მაღალი, 4.0 არის ნორმა ტყვის შემცველობა და 24.8 დაუდასტურდათ ბავშვებს. 3 წელი თქმის ჩემი სახლი იგზარება. საცხოვრად არანაირად არ გამოდგება და უკვე საშიშროებას წარმოადგენს. მივმართე საგზაო დეპარტამენტს, მერიას, ყველგან სადაც საჭირო იყო, არანაირი ყურადღება არ არის. ეხლა გადავწყვიტეთ, რომ უკანასკნელი გამოსავალი იმაშია, რომ გამოვედით და გავაჭერეთ გზა. რადგან მე კერძო მესაკუთრე ვარ, მე ხელშეკრულებას გამიფორმებს იმის შესახებ, რომ თუ ზიანი მიადგებოდა ჩემს სახლს, შემოჭრა იქნებოდა ჩემს საკუთარ კერძო მიწაში, იქნებოდა ანაზღაურება. სახლი თუ დაექვემდებარება და გასახლებას უნდა გაესახლებინათ. მივმართავთ ჩვენს მთავრობას, რომ გამოგვასახლონ აქედან. კი იყო შემოთავაზება თავიდან, მოვიდნენ, დაგველაპარაკენ, დაგვაშოშმინეს ალბათ, რომ არაფერი არ გვეთქვა და გაგვეძლო ის სიბინძურე და ის ხმაური და ორი კაცი, რომ ერთად ვერ დაილაპარაკებდი, სახლში დამჯდარიყავი. ესენი ყველაფერი ავიტანეთ და 3 წლის შეტანილ განცხადებას რომ შევიტანე და არ აკურატება არ გამოჩინა, ეხლა ჩამოვიდა აგერა 10 დღესთან და მეუბნება ის სპეციალური იგიაო, რომ
და სამონტაჟებელი სახსეო და მაგი უნდა დავაყენოთ. უთხარი როგორ უნდა გააკეთო, რომ აქ რო ტრაქტორმა ამუშავდეს, ჩემი სახლიდან ჩაინგრევა უთხარი. და სადიყავი 3 წლის წინ სამჯერ შემოვიტანე განცხადება აბსოლუტურად ყველგან, რატომ არ მომაქცეს ყურადღება. მაინტერესებს რაში მდგომარეობ საქმე ვერ გავიგე. იმიდან ჩამოვიდნენ კომისია. დაიერეს მოსახლეობა ყველაფერი შეამოწმეს. Да давалодет эксперт. Эксперти მოვიდა ასეთი, რომ შესაძლოაო თქვენი ეს დაზიანებებიო, შესაძლოა ყოფილიყოო მაგისტრთან დაკავშირებით, შესაძლოა ყოფილიყო დაწყებამდე. შესაძლოა იმასაც გამოიწვიო. ესეთი პასუხი მივიღეთ იმინდა. თავიდან იყო დაშორებული 23 მეტრი და 70 სანტიმეტრი, რაც 24 რამდე. რასაც სტანდარტებშიც არ შედება და არც იმაში და თვითონაც კარგად იცოდნენ რომ გადახედეთ ერთმანეთს ესეთი სახეების შეხედეს რომ არანაირი იმედი უკვე მაგინდა დაკარგული გვაქვს და რას მიმართოთ ვეღარ ხვდებით და თუ არის რამე სამართალი და რაღაცაც თავარი დეპარტამენტი შეწუხდება და ჩამოვა და დაგვაფასებს და ხალხს ნახავს ყველაფერი მასზე შევხვდებით ჩვენ მზად ვართ ჩვენ შევეცადეთ საავტომობილო გზების დეპარტამენტთან მიმდინარე საკითხების გარკვევას. როგორც ბატონმა მიხეილ უჯმაჯურიძემ განაცხადა, შესაბამისი საექსპერტიზო დასკვნა სახლის დაზიანებებსა და გზის მშენებლობას შორის ურთიერთკავშირის თაობაზე არსებობს. თუმცა დასკვნაში მითითებულია, რომ დაზიანებები შესაძლოა იყოს გამოწვეული მშენებლობით და ის ჯერჯერობით არატარებს მტკიცებით ხასიათს. მოქალაქეების ხრიდან თვალსაჩინო 2019 წელი იყო, რომ თავიდანვე წამოვიდა უკმაყოფილება სამშენებლო სამუშაოების შედეგად წარმოადგინეს სამხარაულის დასკვნა. აპელირებდნენ, რომ სამხარაული დასკვნაში წერია, რომ სამშენებლო სამუშაოების შედეგად არის სახლი დაზიანებული. აღნიშნული არ შესაძლებლობა სინამდვილეს, ვინაიდან გარკვევის წერია, რომ შესაძლოა გამოწვეული იყოს შედი დეპარტამენტის ინტერესში არ შედის, რომ რომელიმე მოქალაქე თავი იყო დაჩაგულა. პირიქით, თვითონ მოქალაქეების ხრიდან ვერ ხედავ თანამშრომლობის სურვილს. დაზიანებული არასოდეს არ არის ნიშნულების განთავსება დაზიანებულ ადგილებზე, იმიტომ რომ იქ კიდე მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები, მოგვეცეს საშუალება მუდმივი მონიტორინგისა, რომ რეალურად განსაზღვროთ რამ გამოიწვია შენობა ნაგებობის დაზიანება. თუ დადგება ის, რომ და გვექნება უტყუარი მტკიცებულება იმისა, რომ საავტომობილო სამშენებლო სამუშაოების შედეგად არის გამოწვეული უძრავი კონტექსტის დაზიანება, გზების დეპარტამენტი მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. რაც გულისხმობს ეს, უნდა შეფასდეს დაზიანების ხარისხი. თუ დაზიანების ხარისხი არის ისეთი, რომ ვერ ხდება მისი აღდგენა, ასეთ შემთხვევაში ხდება სრული განსახლება. ხოლო თუ ხდება ისე, რომ ანუ დაზიანების ხარისხი არ არის არსებითი და შესაძლებელია კოსმეტიკური ხასიათით შემოიფარგლოს, ასე შემთხვევაში შესაბამისი კომპენსაცია გაიცემა, რომ პირველი მდგომარეობაში მან მიახლოებით მდგომარეობაში მაინც იყოს უძრავი ქონება. შეიძლება მიწის განთავსებას კერძო საკუთრებაში აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენთან განცხადება არ არის შემოსული, თუ კი მსგავს ფაქტს აქვს ადგილი დაუყოვნებლივ ჩემი თხოვნა იქნება მოქალაქემ წარმოადგინოს განცხადება გზების დეპარტამენტში და ყისიერი რეაგირება მოყვება. ბატონმა მიხეილმა ასევე გამცნო, რომ სამუშაოების განმახორციელებელი კონტრაქტორი კომპანია ვალდებულია ინტენსიურად მორწყას ტერიტორია მტრის ნარჩენების გასუფთავების მიზნით. როგორც საუბარში გაირკვა, ბოლო დღეებში დეპარტამენტის მხრიდან აღნიშნული თაობაზე მკაცრი მითითებებიც გაიცა კონტრაქტორის მიმართ. ამჟამად სამშენებლო სამუშაოები არ მიმდინარეობს და განახლებისთანავე დაგეგმილია გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის მიხედვით გათვალისწინებული შემოსუბუქებელი ღონისძიებების აქტიური მონიტორინგი. აი მუშაობები რომ დაიწყო, მაშინ ექსპერტი იყო, შეხედეს. სურათებიც არის გადაღებული, მაი მე არ მინახია. რო ვაჩვენებდი, მაგენი იღებდნენ. ო და აგერ ასე ბზარები მიდის. აჰ, გასკთა, ამის იქე დოუმატა, დემატა. ასე მიდის. აი თლად დაიშდა. ფუნდამენტი კაროჩი გასკთა. ასე მომზანდით ასე. აგერ აბზარები. ახალი ბზარი აგი. აი ბალკა მიკავებს კედლები იქეთაკეთ. აგეს უკვე ბზარი მიცა, მე მგონია რომ აი კედლები დაგვეცემა თავზე. აი არისო, აი ახალია. აგერ ნახეთ კიდო აგერ აგზე. ასე გასკთა ხო. ყველაფერი კაროჩე თად გასკა. ახალი შიკატურკა გავაკეთებიე. აგერ ახალი შიკატურკა წახე ბზარი აა. მაგის ახლა ხო არ არის იგი და და ფანჯრები ზევით უნდა დაანახო, ყველა ასე რაღაცა პლასმასის ფანჯრებია და შიკატურკა რომ მივესით, გაქანე ფანჯრები უკვე ხანება. აგერ ეს ბზარები დემატა და სულ აგერ ამ ადგილზე ნახე მეიღונה აწია ზევით. აი ასე მიდის, იქეთას არის ბზარები. მოსახლეობა პროტესტის შეწყვეტას არაპირებს. საკუთარი მოთხოვნების გაჟღერებას ისინი უფრო მასშტაბურ ფორმატშიც გეგმავენ. დრო გადის და ეს მათივე თქმით სახლების და შესაბამისად ფიზიკური უსაფრთხოების რისკებს ყოველდღიურად ზრდის.
ჩვენი მოთხოვნა თუ არ დაკმაყოფილდება, გადავინაცვლებით თავრობის სასახლესთან და ეგ განვაგზავნოთ ჩვენ აქციებს. აუცილებლად უნდა მოგვაქციოს ვინმე მყურადღება. რასე არ შეიძლება, ძალიან გაუსაძლისი პირობებია ჩვენთან. მართლა არ შეიძლება მოვიდეს ერთი რომელიმე თავრობის ადამიანი, ვინც იქნება და ერთი მაგი თუ გაჩერდება ჩვენს ნაცვლად და თვითონ თუ იცხოვრებს ჩვენს ადგილას. ახლა კი გთავაზობთ 5-6 ივლისის მოვლენების შესახებ მომზადებული ვიდეონაკრების მეორე ნაწილს, სადაც სხვადასხვა პროფესიის, საქმიანობის, სოციალური ჯგუფისა და შეხედულებების მქონე ადამიანების საკუთარ შეფასებებს გაგიზიარებენ. ჯგუფები, რომლებიც ძალადობდნენ ამ ორი დღის განმავლობაში მოქალაქეებზე, მათ შორის მედიაზე, ესენი არიან ჩემი აზრით ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ საკმარისი განათლება და ცნობიერება იმასთან დაკავშირებით, ვის წისქვილზე ასხამენ წყალს. ის, რომ ამის უკან დგას რუსული ინტერესი და შესაძლოა თითოეული კონკრეტული იმ ჯგუფის წევრი მოქალაქეს თვითონ არც კი იაზრებდეს იმას, რომ სინამდვილეში აი ამ თამაშია ჩათრეული, ამას არ აქვს მნიშვნელობა და ეს არ არის გამართლება. ისინი აკეთებენ იმ საქმეს, რაც დამღუპველია სახელმწიფოებს და რაც ემსახურება იმის ინტერესებს, ვინც ჩვენ ამდენი წლის განმავლობაში გვამყოფა ოკუპაციურ რეჟიმში. ეკლესიაც კი თვითონაც რომ იაზრებდეს იმას, რომ სწორედ რუსული ხელისუფლება იყო, რომელმაც თავის დროზე საქართველოს ავტოკეფალია გააუქმა 1818 წელს და საქართველოს საეგზარქოსო ჩამოაყალიბა, ეს ისტორიული ფაქტები რომ იყოს ამ ადამიანებისთვის ცნობილი და მათ განათლება ამდენ რაღაცას რომ იაზრებდეს, ასეთი შემთხვევები ჩემი აზრით ხომ და ძალიან ნაკლები. კონსტიტუციურად გარანტირებულია ყველა ადამიანის უფლება გამოხატვის თავის უფლება და ყველა ადამიანს უნდა ჰქონდეს შესაძლებობა ეს უფლება სრულყოფილად განახორციელოს და სახელმწიფოს ეკისრება ვალდებულება რომ უზრუნველყოს ნებისმიერი ადამიანის ნებისმიერი ჯგუფის გამოხატვის თავის უფლების და სხვა უფლებების კონსტიტუციური უფლების განხორციელება და როცა სახელმწიფო არ მოქმედებს და მისი პოზიტიური ვალდებულებაა და რომელსაც არ ასრულებს სახელმწიფო ამ შემთხვევაში ეს ძალიან სახიფათოა რა თქმა უნდა შემდგომში ზოგადად ქვეყნის დემოკრატიული გამვითარებისთვის, კანონის უზენაესობისთვის, სამართლებრივი სახელმწიფოს თუ აშენებთ და მათ შორის ევროკავშირთან ინტეგრაცია ჭირდება ჩვენ იმისთვის, რომ ჩვენი ცხოვრება მომავალში გაუმჯობესდეს და კანონები კანონობდეს ამ ქვეყანაში და არა კონკრეტული პიროვნებები ან რაღაც შეხედულებების და თავრობების მიხედვით მოქმედებდეს საზოგადოება, ასეთ შემთხვევაში აუცილებელია, რომ სახელმწიფომ თავისი ვალდებულება შეასრულოს. იგივე პრობლემების წინაშე ვდგევართ, რის წინაშეც დგანან სხვა ადამიანები, ხო? იქნება ეს ბავშვთა მიმართ ძალადობა, სიღარიბე, კლასობრივი უთანასწორობა, შრომითი უფლებები, იქნება ეს ქალთა უფლებრივი მდგომარეობები თუ ასე შემდეგ. ლგბტ-ქუ-ა ადამიანები კი არ არიან რაღაცა განკერძოებული ჯგუფები საზოგადოებისგან, არამედ ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებსაც იგივე პრობლემები გვაწუხებს, რაც საზოგადოების სხვა წევრებს შეიძლება აწუხებდეთ, ხო? ზუსტად ეს აწყობს ხელისუფლებასაც, რომ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხებიდან ყურადღება გადაიტანოს იმ გვარ საკითხებზე, როგორიც არის მაინც და მაინც ხილვადობა და ცისარტყელა დროშის აფრიალება, ხო? განხეთქილებას ჩააგდებს საზოგადოებაში, საზოგადოება დაიყოფა ბნელ და ნათელ მხარეებად, დაიწყება მათ შორის ბრძოლა და ხელისუფლება დაჯდება მოშორებით და უყურებს თელ პროცესებს და ექნება გარანტია იმისი, რომ კიდე უფრო დიდხანს იქნება ხელისუფლებაში და კიდე უფრო მეტ ფულს ჩაიდებს ჯიბეში. ჩვენ ნახეთ, რომ ამ აქციაზე ყველაზე დიდი აგრესია იყო ჟურნალისტების მიმართ და ყველაზე მეტი ჟურნალისტი დაზარალდა. მეც გამიჩნდა ეგეთი შეკითხვა, რა მოიგო ამით ხელისუფლება, იმიტომ რომ აშკარაა ძალიან ბევრი ნიშანი იყო ამ აქციაზე, რომ ეს ჟურნალისტებზე აგრესია იყო ორგანიზებული მოქმედება, ხელისუფლების აშკარა სურვილი და ხელისუფლების საპატრიარქოს და კონკრეტული მოძალადე ჯგუფების კონსოლიდირებული მოქმედების შედეგი. და ჟურნალისტები როცა დღეს უკვე აჯდებენ ჩვენებებს გამოძიებას, ისინი პირდაპირ ყვებიან, რომ პოლიციელების არაერთი შემთხვევა იყო, როცა ხედავდნენ, როგორ უტყამდნენ ჟურნალისტებს, ხალხს უშლიდნენ პროფესიული საქმიანობის შესრულებაში და პოლიციელები ვერ არ რეაგირებდნენ ამ კონკრეტულ ფაქტებს. ეს ყველაფერი აძლიერებს ეჭვებს იმაზე, რომ ეს ყველაფერი იყო ორგანიზებული, მათ შორის ჟურნალისტების წინააღმდეგ. ყველა ადამიანს საქართველოში, ვინც არ უნდა იყოს, ის აქვს გამოხატვის თავისუფლება კონსტიტუციით გარანტირებული და თავისუფლად გადაადგილების უფლება, რაც ყველაზე მთავარი არის. ეს უფლება არ იყო ხუთში. სახელმწიფო, პოლიცია, ძალოვანი სტრუქტურები ვალდებულია, რომ უზრუნველყონ ეს უფლება და
ვიღაცებს არ მისცენ უკონტროლო თარეშის უფლება. ჩვენ ნახეთ ეს ყველაფერი, ეგ არის კატეგორიულად მიუღებელი, არასახელმწიფოებრივია, აზიანებს საქართველოს ინტერესებს საერთო ჯამში და ეკონომიკურადაც არის წამგებიანი იმ კუთხით, რომ ჯერთი ეს არეულობა და არასტაბილურობა ეკონომიკაზე პირდაპირ ცუდად აისახება და მეორე ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ინდუსტრია, რაც გვაქვს ტურიზმი, მოკვდება მაგით, ანუ ხალხი დაინახავს, რომ ამ ქვეყანაში გადაადგილება უსაფრთხო არ არის და ვიღაცა შენი კაბისფერი თუ თვალისფერი არ მოეწონო, შეიძლება ან კიკინა და ქცემოს, ან ტურისტი ხარ თუ ადგილობრივი არ აქვს მნიშვნელობა. არაფერი გამართლება ამას არ აქვს, სრულად სახელმწიფოს პასუხისგებლობა. ნებისმიერ ადამიანს, ვინც არ უნდა იყოს ის, აქვს უფლება თავისუფლად გადაადგილდებოდეს ქუჩაში. რას ფიქრობ შენ 5 ივლისის მოვლენების შესახებ? ორი ვიდეო ბლოგი ვნახეთ. მოусმინეთ ადამიანებს, ახლა კი უნდა გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. ეს არის ვაქცინაციის ნელი ტემპი საქართველოში, ეპიდემიოლოგიური ვითარების შესახებ, ასევე იმუნიზაციის პროცესის ფაქტორებზე ვისაუბრებთ შემდეგ სტუმართან ერთად. ივანე ჩხაიძე შემოგვერდება Skype-ით, ის იმუნიზაციის ტექნიკურ მრჩეველთა ეროვნული ჯგუფის ხელმძღვანელია. მოგესალმებით ბატონო ივანე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამშვიდობით. საღამშვიდობისა ბატონო ივანე, საუბარი ბუნებრივი უნდა დავიწყოთ მონაცემებით, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს. ვითარება ბოლო დღეების განმავლობაში შემდეგია: 1000-მდე ინფიცირებული და 20-მდე გარდაცვლილი. მაგალითად დღეს 8 ივლისის მონაცემებით ჩვენ გვაქვს COVID ინფიცირებულების 1053 შემთხვევა, ხოლო გარდაიცვალა 20 ადამიანი. თქვენი შეფასებით ამ ციფრებიდან გამომდინარე, როგორი ეპიდემიოლოგიური ვითარება გვაქვს დღეს საქართველოში? ამ ციფრებიდან გამომდინარე, რომ ეპიდემიოლოგიური ვითარება ცუდია. ჩვენ ვთვლით მატება არ მხოლოდ ინფიცირებულთა რაოდენობის მხრივ, ასევე გაუარესებულია სხვა ეპიდემიოლოგიური მონაცემები, ეს არის აქტიური შემთხვევების რაოდენობა, დადებითობის მაჩვენებელი და ასე შემდეგ. ბოლო კვირეების განმავლობაში, ბოლო ორი კვირა, ეს მონაცემები პრაქტიკულად არ მცირდება. ჩვენ მესამე ტალღის დროს ვაფიქსირებთ პიკს, რომელიც 5 მაისს იყო. ერთი დღის განმავლობაში მაშინ 2100 შემთხვევა იყო საქართველოში. შემდეგ დღეებში თანდათან მცირდებოდა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მივიღეთ სტაბილური შემცირება და ბოლო დღეები კატეგორიულად მიუთითებს იმაზე, რომ ქვეყანაში ამჟამად საუბარი იმაზე, რომ მესამე ტალღა ჩამთავრებისკენ მიდის, იქნება არასწორი. პირიქით, ეს სტაბილური მატება, რომლის უკან სავარაუდოდ ობიექტური ფაქტორები დგას და პირველი შეთქმა უნდა კორონავირუსის დელტა ვარიანტს გულისხმობ, არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვთქვათ, რომ საქართველოში ამჟამად ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ან კარგია, ან რაღაც უახლოესი დღეების განმავლობაში შეიძლება უფრო მეტად ოპტიმისტური პროგნოზის გაკეთება. დიახ, ბატონო ივანე, თქვენ ნახსენეთ ობიექტური ფაქტორები, გარემოებები, მათ შორის დელტა შტამის გავრცელება ქვეყანაში, ასევე რამდენიმე კვირის წინ მოიხსნა შეზღუდვების შემსუბუქების მომსწრენი ვართ, გარდა ამისა ტურისტების რაოდენობა იმატებს, მათ შორის იყო შემთხვევა, როდესაც ყალბიცნობების გავრცელება აღმოაჩინეს კონკრეტულად რუსი ტურისტების მხრიდან და ასევე მრავალრიცხოვანი შეკრებები. ამ ფაქტორების გათვალისწინებით როგორ შეიძლება დარეგულირდეს ან რა შეიძლება მოვიმოქმედოთ იმისთვის, რომ აღარ იყოს პიკი და აღარ იყოს ზრდა რიცხვების? დიახ, რა თქმა უნდა, ამ შეზღუდვების მოხსნა მე ნიღბისტარებას და ამის საათებში გადაადგილების შეზღუდვას გულისხმობ. გარკვეულწილად აისახა შემთხვევების მატებაზე, თუმცა ჯერის პერიოდი არ გასულა, რომ პირდაპირ დღევანდელი ციფრები დაუკავშიროთ შეზღუდვების მოხსნას. ამიტომ თუ მომდენო დღეების განმავლობაში ამ შემთხვევების მატებამ ისეთი სტაბილური ხასიათი მიიღო, მაშინ შეგვეძლება თქვა, რომ ერთ-ერთი მონაწილე დღევანდელ ეპიდემიურ მდგომარეობაში არის რეგულაციების მოხსნა და ამ კუთხით, რა თქმა უნდა, მისი ახსნა ძალიან მარტივია. რა შეეხება თქვენ მეორე შეკითხვას უცხოელ ტურისტებთან დაკავშირებით, ეს ფაქტები საქართველოში მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში არ ფიქსირდება. ყალბიცნობების გამოყენება მსოფლიოში მიჩნეულია როგორც ერთ-ერთ სერიოზულ ფაქტორად და ამის უკან, რა თქმა უნდა,
ქვეყანას უნდა ქონდეს მზად გარკვეული ნაბიჯები, თუ როგორ შეიძლება შეამციროს ესეთი რისკის მქონე ადამიანების შემოსვლა ქვეყანაში. ჩვენი დღევანდელი რეგულაციით გვაქვს კატეგორიული მოთხოვნა PCR ტესტთან დაკავშირებით, თუმცა არც ეს არის შეუძლებელი მისი გაყალბება. ასე რომ ერთადერთი რეალური მექანიზმი, რაც შეიძლება ქვეყანამ ჩადოს, არის ან კარანტინის გამოცხადება გარკვეული ქვეყნებისთვის, სადაც ინფიცირებულთა რაოდენობა მაღალია და სადაც დელტა ვარიანტი დომინანტურია, რასაც იყენებს ევროპის რამდენიმე ქვეყანა, კარანტინი ავტომატურად ნიშნავს, ეს ადამიანი ვერ მოხვდება იმ სივრცეში, სადაც ის გახდება ინფექციის წყარო, და მეორე, რასაც ჩვენ ვიყენებთ და აუცილებლად უნდა იყოს ამ მექანიზმის გამოყენება უფრო მეტად აქცენტირებული, ეს არის სავალდებულო PCR ტესტირება უკვე საქართველოში, ჩვენს ლაბორატორიებში შემოსული ტურისტის, თუ მას არ აქვს წარმოდგენილი შესაბამისი დოკუმენტაცია, ამაში გულისხმობ თქვა QR კოდს, ეს ციფრული კოდი, რომლის გაყალბება შეუძლებელია, ეს უკვე სულ სხვა მექანიზმია. ციფრული კოდით, იმუნიზაციის ციფრული პასპორტით, ეგრეთ წოდებული მწვანე COVID პასპორტით ქვეყანაში შემოსვლა სულ სხვა რეალობაა. აქ უკვე გაყალბების მაჩვენებელი და მისი შესაძლებლობა არის პრაქტიკულად ნულისტური. დიახ, ბატონო ივანი, აუცილებლად გვინდა თქვენთან ვისაუბროთ ასე ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, რაც არის თვითონ ვაქცინაციის პროცესი, ხო? და ამ შემთხვევაში მოქალაქეების ჩართულობა და ინტერესი. რომ მიმოვიხილოთ ეს პერიოდი, ჩვენ დავინახეთ უკვე დაგვიანებული ვაქცინაციის პროცესი, როდესაც დაწყებას გულისხმობ, შემდეგ კონკრეტულ ასაკობრივ ჯგუფებზე გათვლა ჩინური ვაქცინები, შეფერხებული რეგისტრაცია, ასევე გვახსოვს ამ მოქალაქეები, რომლებიც მეორე დოზას ელოდნენ, ამ მეორე დოზების თქვათ გაუჩინარება შეიძლება ითქვას, და ყოველივე ეს ყოველივე აისახებოდა ბუნებრივია თითოეული მოქალაქის განწყობაზე და ისედაც იმ განწყობაზე, რომელიც ეჭვის თვალით უყურებდა ამ პროცესს, ხო? აი თქვენი შეფასებით რა შეიძლება რომ ითქვათ, როგორ აისახება ყოველივე ეს თუნდაც მენეჯმენტის საკითხი, მართვის საკითხი ამ პროცესი თითოეული მოქალაქის განწყობაზე და როგორ რა უნდა მოიმოქმედოს ამ შემთხვევაში სახელმწიფო? რა თქმა უნდა, თქვენს მიერ ჩამოთვლილი ყველა კომპონენტი გარკვეულწილად აფერხებს ვაქცინაციის პროცესს. დაგვიანებული დასაწყისი იქნება თუ ტექნიკური ხარვეზი, თუ მეორე დოზის ვაქცინის ხელმისაწვდომობის გარკვეული პრობლემა, რაც შეიქმნა ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ საბოლოო ჯამში მე არ მგონია, რომ ეს იყოს გადამწყვეტი. თუ ადამიანს აქვს ეს გადაწყვეტილება მიღებული, თუ მან იცის, რომ ვაქცინაცია უნდა ჩაიტაროს, ეს მე ჩამოთვლილი ფაქტორები არის ვთქვათ 1 2 3 დღე, ნუ მაქსიმუმ 1 კვირით დამაბრკოლებელი ამ პროცესის, მაგრამ არა ხელის შემშლელი. გადადება რამდენიმე დღით მეტნაკლებად მისაღებია, მაგრამ ჩვენი ყველაზე მთავარი პრობლემაა და კარგად ხედავთ ამ პრობლემას, როდესაც ჩვენ მივიღეთ მილიონი დოზა ვაქცინა, როდესაც მოხსნილია ყველა კითხვა ვაქცინის არსებობასთან დაკავშირებით, ორი სხვადასხვა ვაქცინა ქვეყანაში შემოტანილია, სამედიცინო დაცებულებები მზად არის, სამედიცინო სისტემა მზად არის, მაგრამ ვერ ხედავთ იმ აქტიურობას, რაც იყო დაგეგმილი. დაგეგმილში გულისხმობ გარკვეული რაოდენობა ვაქცინაციის ერთი თვის განმავლობაში უკვე იყო განსაზღვრული, რომ წლის ბოლოსთვის ჩვენ მივიღოთ მოსახლეობის 60% ვაქცინირებული და შევქნათ იმუნური ფენა, რომელიც მოგცემს საშუალებას ვთქვათ, რომ საქართველოში კორონავირუსი არ გავრცელდება, ისე როგორც განაცხადა მაგალითად ისრაელმა, როდესაც მისი მოსახლეობის 72% იყო ორჯერადად ვაქცინირებული. აქ საუბარია მოსახლეობის გარკვეულ ნაწილზე, რომელსაც ჯერ ვერ გადაუწყვეტია გაიკეთოს თუ არა ვაქცინა, რომელსაც უფრო მეტი ინფორმაცია ჭირდება, უფრო მეტი мотиваცია ჭირდება, უფრო მეტ კითხვაზე ჭირდება პასუხი, რომელსაც ჩვენ შეხვედრები გვაქვს საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, სხვადასხვა ფენებთან და სოციალურ ჯგუფებთან, ყველაზე მეტი ყურადღება მისაქცევი სწორედ ეს ფაქტორი გახლავთ. არ აქვთ ძალიან მარტივ კითხვებზე პასუხი, რომელიც მათ ჯერჯერობით აყენებთ აი მომლოდინის პოზიციაში. ეს არის პირველი შე კითხვები დაკავშირებული უსაფრთხოებასთან. ძალიან ბევრი ადამიანი სვამს ისესულად მოულოდნელ კითხვას, ასახელებს ქრონიკულ დაავადებას, რომელიც მას აქვს და შემდეგ კითხულობს, შეიძლება თუ არა მისთვის ვაქცინაცია. ეს იმდენად შორს არის რეალობისაგან. პირიქით, როდესაც ჩვენ ვაქცინაციის პროცესს ვიწყებთ, ვამბობთ, რომ ვაქცინაცია პირველი შე განსაზღვრულია, პრიორიტეტი არის ქრონიკული დაავადებით მქონე ადამიანი. როდესაც სამედიცინო მუშაკი სვამს ამ კითხვას, რომ მას ქრონიკული დაავადება აქვს, ამიტომ ეშინია ვაქცინაციის გაკეთება, ძალიან კარგად ჩანს, რომ
აქ არის გარკვეული ხარვეზი ინფორმაციის მიწოდებასთან დაკავშირებით. ეს სერიოზული პრობლემაა და ამ პრობლემას აუცილებლად თვალი უნდა გაუსწორო. ბატონო ივანე, თქვენ აღნიშნეთ ინფორმაციის მიწოდება, გავრცელება მოქალაქეების შემზადება, ასე ვთქვათ, ვაქცინაციის პროცესებთან დაკავშირებით და მეორე მხრივ ასევე საინტერესო და საყურადღებოა მოქალაქეების მოლოდინი კონკრეტულ ვაქცინებთან დაკავშირებით. ჩვენ გვახსოვს, როდესაც შეიქმნა კონკრეტული ვებ-პლატფორმა, სადაც გამოიკითხა მოქალაქეების უმრავლესობა და მათ დაასახელეს თუ რომელი ვაქცინით ისურვებდნენ აცრას, მათ შორის პირველ ადგილზე იყო ფაიზერი, მეორე ადგილზე მოდერნა და შემდგომ ასე ვთქვათ, ბოლო ადგილზე იყო მათ შორის ჩინური ვაქცინები. დღეისთვის და ივლისის თვიდან ასევე მასობრივი ვაქცინაციის პარალელურად ითქვა და დაანონსდა, რომ ქვეყანაში შემოვიდოდა ფაიზერის, მოდერნას, ჯონსონის და ჯონსონის დოზები. თუმცა მოგვიანებით აღმოჩნდა, რომ მოდერნასთან და ჯონსონის და ჯონსონის კომპანიასთან მოლაპარაკებები ვერ შედგა. შესაბამისად, მოქალაქეების ნაწილი ჩვენი კომენტარებიდან თუ საუბრებიდან გამომდინარე ხედავთ და ნათელია, რომ ელოდება ფაიზერს. რამდენად არის მსგავსი მოლოდინი, ასე ვთქვათ, გამართლებული და შეიძლება თუ არა ეს მოლოდინი იყოს დამაიმედებელი, რომ ერთ დღესაც ქვეყანა მიიღებს სინოვაკის, სინოფარმის, ასტრაზენეკას დოზების გარდა სხვა ვაქცინებსაც? ეს ხო რა თქვენა. ბოლო წუთის განმავლობაში თქვით მინიმუმ 5 კითხვაა და მე ვესწრები 5-ვე კითხვაზე გიპასუხოთ. პირველი, წინასწარ რეგისტრაციის დროს არ ყოფილა სინოფარმი და სინოვაკი ბოლო ადგილზე, ეს არ არის ისტორია, მაგრამ ფაიზერი ნამდვილად იყო მოლოდინის სიაში პირველი და ეს მართლა სერიოზული არგუმენტია და ძალიან ბევრი ადამიანი დღემდე ელოდება ფაიზერს და არ იკეთებს ვაქცინას შეგნებულად. თუ კითხვა არის თუ არა ეს სწორი, ორი პასუხი აქვს ამ კითხვაზე. პირველი, არის თუ არა ფაიზერი საუკეთესო დღევანდელ არჩევანს შორის საქართველოში, ამაზე პასუხი რა თქმა უნდა დადებითია. თავისი ეფექტურობის მაჩვენებლით ფაიზერი გამოირჩევა და ის უფრო მეტად ეფექტურია და დღეისათვის სოფლიოში არსებულ 18 ვაქცინას შორის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი 95% სწორედ ფაიზერს აქვს. ამ მხრივ შეფასება ფაიზერი უკეთესია, სწორია, მაგრამ მეორეა, სხვა ვაქცინები არის თუ არა ცუდი, სხვა ვაქცინები არის თუ არა ეფექტური და არის თუ არა ეს პროცენტული განსხვავება იმდენად მნიშვნელოვანი, რომ მან გადაგვაფიქრებინოს ვაქცინაციის ჩატარება დღეს და დაველოდოთ ერთი კვირის, ორი კვირის თუ სამი კვირის შემდეგ ფაიზერის ვაქცინის გაკეთება. ამაზე პასუხი არის კატეგორიულად არა. არც ერთი ვაქცინა, რაც არ უნდა განსხვავებული იყოს მათ შორის ეფექტურობა, არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ მან გამოიწვიოს ვაქცინაციის პროცესის დაგვიანება. დღეს საქართველოში არსებული მილიონი დოზა, როგორც სინოფარმი, ისე სინოვაკი, მილიონობით არის, ათეულ მილიონობით გაკეთებული მსოფლიოს 90-მდე ქვეყანაში და ეს არის ვაქცინები, რომელთა თუნდაც აი ამ ეფექტურობის მაჩვენებლი თუ შევადარებთ, 7-8% ჩამორჩება მხოლოდ ფაიზერს. ბატონო ივანე, აი საინტერესოა, თქვენ საუბრობთ, აი ესეთი კითხვა ჩნდება, ხო? თუ თანხმდებით, რომ ვაქცინაცია არის უმნიშვნელოვანესი კორონავირუსთან ბრძოლისათვის, პანდემიის დასრულებისთვის, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ მთავრობა ქმნის კონკრეტულ მოლოდინებს, ხო, აი დასავლურ ვაქცინებთან დაკავშირებით, თქვათ, შეიძლება ახლა შემოვიდეს, კონკრეტულ რაღაც ვადებზე საუბრობენ, ხან არ საუბრობენ, და ეს თავისთავად, ხო, მოქმედებს მოქალაქეებზე, შეიძლება მათ რაღაც კონკრეტული ნდობებიც კი გაუჩნდეთ და ეს მოლოდინები, თუმცა ეს მოლოდინები მე ნაკლებად მართლდება, ხო? აი ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენ რას ფიქრობთ, ხო? პირდაპირ გიპასუხოთ ფაიზერთან დაკავშირებით, წინა კითხვაშიც იყო დასმული, არის თუ არა ეს მოლოდინი რეალური. დიახ, ეს მოლოდინი რეალურია. უფრო მეტი შემიძლია გითხრათ, რომ იწყება მომდენო დღეებში ტრენინგი და გადამზადება კიდევ ერთხელ სამედიცინო პერსონალის ფაიზერის ვაქცინასთან დაკავშირებით. რატო ვამბობ კიდევ ერთხელ? შეზღუდული რაოდენობით პერსონალი გადამზადდა, იმიტომ რომ 29250 დოზა იყო სულ შემოსული ვაქცინა და ის რამდენიმე დაცებულებაში განაწილდა. ფაიზერს გულისხმობ, ეხლა ველოდებით სამ ეტაპად 1 მილიონი დოზა ვაქცინის შემოსვლას, რაც ავტომატურად გულისხმობს უფრო მეტი დაცებულების ჩართვას ამ პროცესში. ხვალიდან ჩვენი ექიმები ერთვებიან ტრენინგის პროცესში, რომელიც იწყება ფაიზერის ვაქცინის შემოსვლის გამო. ეს არ ამხოლოდ მოლოდინია, ეს არის რეალობა და ის მილიონი დოზა, რაზეც ხშირად საუბრობთ, საქართველოში აუცილებლად შემოვა მომდენო დღეების განმავლობაში. და კიდევ ერთი, რაც თქვენ ახსენეთ ნოვავაქსთან და მოდერნასთან დაკავშირებით, არავის არ უთქვამს, რომ ნოვავაქსი და მოდერნა არ შემოვა პირდაპირი მოლაპარაკების საფუძველზე, მაგრამ
Novavax-ი და Moderna შესაძლებელია ქვეყანაში შემოვიდეს COVAX-ის პლატფორმის საფუძველზე, რაც ასევე მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ COVAX-ს გარკვეული პირობები აქვს მიცემული მათ პლატფორმაში ჩართული ქვეყნებისთვის, მათ შორის საქართველოსთვის, ვაქცინების მომარაგებასთან დაკავშირებით. ასე რომ ეს ვაქცინები ქვეყანაში იქნება აუცილებლად. სულ სხვა საკითხია, გვიღირს თუ არა დალოდება და გვიღირს თუ არა ორკვირიანი, სამკვირიანი თუ ოთხკვირიანი ლოდინი იმ ვაქცინის მოლოდინში, თქვა Johnson & Johnson, ერთ-ერთი პოპულარული, იმიტომ რომ ერთხელ უნდა გაკეთდეს. აქ პასუხი არის კატეგორიად ნეგატიური, არ ღირს დალოდება. ყველადრე არის რისკის შემცველი. 1000 ინფიცირებული ისეთი პატარა ქვეყნის, როგორც საქართველო, არის ძალიან დიდი მაჩვენებელი. ვაქცინის გაკეთების შემდეგ, რომ მივიღოთ საბოლოოდ სწორი და მაქსიმალური იმუნური პასუხი, ჭირდება პირველ და მეორე დოზას შორის 2-3 კვირა და მეორე დოზის გაკეთების შემდეგ 2 კვირა, რომ უკვე ჩავთვალოთ, რომ ჩვენ ვართ სრულად ვაქცინირებული. ანუ ჯამში ეს არის 4-5 კვირიანი პერიოდი. არავის არ აქვს ახლა იმის გარანტია, რომ 4-5 კვირის განმავლობაში თავს დაიცავს ქვეყანაში შექმნილი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გამო. ამიტომ ამ კითხვაზე პასუხი ბევრჯერ არის გაცემული ჯანმოს მიერ, სხვადასხვა საერთაშორისო ინსტიტუციების მიერ, უნდა გაიკეთოთ ის ვაქცინა, რომელიც ამ მომენტში არის ქვეყანაში ხელმისაწვდომი. ჩვენთან 4-ვე ვაქცინა ჯანმოს მიერ ავტორიზებულია. ამაზე მეტი საერთაშორისო რეკომენდაცია და შეფასება არ შეიძლება ვაქცინას ჰქონდეს. მე ვერ ხედავ ვერც ერთ ფაქტორს, რომელმაც შეიძლება ახლა გადაგვაფიქრებინოს, აი ხვალ რეგისტრაცია ვაქცინის და დაევალოს, სანამ Johnson & Johnson არ შემოვა საქართველოში. ეს არასწორი ნაბიჯია და დამღუპველი ნაბიჯია საერთო ჯამში ქვეყნისთვის და მოსახლეობისთვის. ბატონო ივანე, ასევე საყურადღებოა და თქვენ საუბრის დასაწყისში ახსენეთ და აღნიშნეთ კიდევაც შტამების მუტაცია, კონკრეტულად დელტა შტამის გავრცელება ქვეყანაში, იცვლება, ასე ვთქვათ, ვირუსი, საინტერესოა როგორ იცვლება სიმპტომატიკა ვირუსთან ერთად და ასევე ასაკობრივ ჯგუფთან თუ არის კავშირში სხვადასხვა შტამის გავრცელება მსოფლიოს გარშემო და მათ შორის ჩვენს ქვეყანაში. კორონავირუსის სხვადასხვა ვარიანტებია დღეისათვის დაფიქსირებული, რომელთაც კლინიკური მნიშვნელობა აქვს. ამ ვარიანტებიდან ჩვენთვის ყველაზე კარგად ცნობილი გეოგრაფიული განლაგების გამო თუნდაც არის ეგრეთ წოდებული ბრიტანული ვარიანტი, რომელსაც ჩვენ ალფა ვარიანტს ეძახით, და ინდური ვარიანტი, რომელიც დელტა ვარიანტის სახელით არის ცნობილი. ორივე ეს ვარიანტი, ეს არის მუტაციის შედეგი, ზოგადად კორონავირუსი აქვს თვისება მუტაციის, სხვა ტიპის ვირუსებისა და განსხვავებით, და ათეულათასობით მუტაცია არის კორონავირუსის ცნობილი, თუმცა კლინიკური მნიშვნელობის მქონე 1000-მდე მუტაცია სულ დღეისათვის დაფიქსირებული. ბრიტანული ვარიანტი, რომელიც იყო ჩვენი ქვეყნის ისტორიაში მესამე ტალღის გამომწვევი, ეს არის აპრილი-მაისის მატება შემთხვევების, ეს იყო ძირითადად ბრიტანული ვარიანტის ხარჯზე, რომელიც იყო უფრო მეტად გადამდები და უფრო მეტად ლეტალობის გამომწვევი ვიდრე ჩინური ვარიანტი. თუმცა მარტის თვიდან მსოფლიოში გავრცელება დაიწყო უფრო აგრესიულმა და დღეისათვის ყველაზე უფრო მეტად აგრესიულმა ვარიანტმა, ეს არის დელტა ვარიანტი, რომელსაც ინდურ ვარიანტსაც ეძახით. ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ორ განსხვავებულ მიმართულებაზე, ერთი რომელიც თქვენ კითხვაში იყო დასმული ასაკი და მეორე რომელიც კლინიკურ თავისებურებას ეხება. დელტა ვარიანტი კორონავირუსის გამოირჩევა უფრო მეტი გადამდებლობით და უფრო მეტად თვისებით, მდგომარეობა იყოს მძიმე, განაპირობოს საავადმყოფოში მოხვედრა, განაპირობოს კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში აუცილებელი გადაყვანა პაციენტის და გამოიწვიოს უფრო მაღალი ლეტალობა. თუ გადამდებლობა შევაფასეთ, ესეთი ციფრია დღეისათვის დაფიქსირებული 250%-ით. ორნახევარჯერ უფრო მეტად გადამდებია ვიდრე ორიგინალური ჩინური ვარიანტი. ორნახევარჯერ უფრო მეტად. ანუ თუ ჩინური ვარიანტის შემთხვევაში ჩვენ ვამბობდით, რომ ერთ ადამიანს დაავადებოს კორონავირუსი, შეიძლება მის გარშემო 2.5 ადამიანი, ესეთი ციფრია მიღებული, დაასნებოვნებინა, აი ამ ჩინურ ვარიანტთან შედარებით კიდევ უფრო მეტად გადამდებია. შესაბამისად უფრო მეტად სწრაფად ვრცელდება დელტა ვარიანტი. სწორედ ეს იწვევს ყველა ქვეყანას ესეთი მონაცემი აქვს. ორ კვირაში შემთხვევების რაოდენობის გაორმაგება. სწორედ ამიტომ არის მოლოდინი, როგორც დღეს განაცხადა დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა, რომ აპრილში უკვე დელტა ვარიანტი საქართველოში გახდება დომინანტმა. ბატონო ივანე, ბევრი შეკითხვა არსებობს, თქვათ, ამ დელტა შტამთან დაკავშირებით, თქვათ, ბავშვებში COVID ინფიცირება და ასევე
იმუნიზაცია, ხო? სოფლიოში საინტერესო თქვა რა პრაქტიკა და სამომავლოდ თქვა როგორ შეიძლება ამის განვითარებას ველოდოთ, ხო? რა სიტუაცია გვექვს? სოფლიოში ყველაზე მეტი მონაცემები არსებობს დიდი ბრიტანეთში ჩატარებული კვლევებიდან. დიდ ბრიტანეთში დღევანდელი მდგომარეობით კორონავირუსის დელტა ვარიანტი 90%-ია ინფიცირებულთა საერთო რაოდენობის შორის. მათ შორის არის მონაცემები ბავშვებთან დაკავშირებით. სწორედ ბრიტანულ მონაცემებზე დაყრდნობით ვამბობთ, რომ ეს არის ის ვარიანტი, ის მუტაცია კორონავირუსის, რომელიც უფრო მეტად ვრცელდება ახალ გაზრდებში და ასევე მაღალია მისი გავრცელების მაჩვენებელი 12-დან 15 წლამდე ასაკობრი ჯგუფში. შესაბამისად, ეს არის უფრო მეტად ახალგაზრდებზე მოქმედი ვარიანტი, რაც რა თქმა უნდა განაპირობებს კიდეც მის უფრო მეტ გავრცელებას, ვინაიდან სწორედ ეს არის ყველაზე უფრო მეტად მობილური ფენა. კითხვა ასევე იყო დასმული, არის თორე კლინიკური მიმდინარეობა განსხვავებული, დიახარი, კორონავირუსის ამ ვარიანტისათვის უფრო მეტად ტიპიურია ისეთი ნიშნები, როგორიც არის ძლიერი თავის ტკივილი, ძლიერი ყელის ტკივილი და ცხვირიდან გამონადენი. ნაკლებად არის ნახსენები მაღალი ცხელება, ნაკლებად არის ნახსენები ხველა. ასე რომ კლინიკური მიმდინარეობა ასევე განსხვავებულია. ასე რომ თუ შევაჯამებთ, მივიღებთ იმას, რის გამოც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ამ ვარიანტს ეძახის შეშფოთების ვარიანტს, ვინაიდან ის უფრო მეტად ვრცელდება, უფრო იოლად ვრცელდება, უფრო მეტად აგრესიულია, უფრო მეტად აზიანებს ახალგაზრდებს, ასევე შეიძლება გავრცელდეს ბავშვებში. ამიტომ არის სწორედ დღეს პირველი ამოცანა მსოფლიოში ამ ვარიანტის საწინააღმდეგოდ ქვეყნის მომზადება და ბრძოლა, რაც არის ძალიან მარტივ ფორმულაზე დაყრდნობილი. ეს არის მხოლოდ ორჯერადი ვაქცინაცია. ხაზგასმით არის აღნიშნული იმ ქვეყნებში, სადაც უკვე ჩატარებულია მოსახლეობის მინიმუმ 40%-ზე უფრო მეტზე მოსახლეობის ორჯერადი ვაქცინაცია, კორონავირუსის დელტა ვარიანტი ვერ ვრცელდება. ისრაელში, სადაც ყველაზე მაღალი მაჩვენებელია 72%-ზე მეტი, დელტა ვარიანტი არ განიხილება როგორც საშიშროების შემცველი, ვინაიდან იქ მოსახლეობა ხდება ვაქცინირებული. ჩვენთან ანალოგიური მდგომარეობა, ერთადერთი გამოსავალი, რაც საქართველოს აქვს, ეს არის, რომ შეიძლება მეტი რაოდენობით მივიღოთ და ძალიან სწრაფად მივიღოთ ორჯერადად ვაქცინირებული მოსახლეობა. დღეს ესეთი ციფრი არის 110,000 მხოლოდ, მაშინ როდესაც გეგმა არსებობს 1,690,000. თქვენ თვითონ ხედავთ რა ხელა განსხვავება დღევანდელ ციფრსა და საპროგნოზო მაჩვენებელ შორის. ასე რომ თუ ჩვენ გვინდა რომ ქვეყანაში შევაჩეროთ ამ ვარიანტის გავრცელება, არ მივიღოთ ათასობით ინფიცირებული ყოველდღიურად და 20 გარდაცვლილი როგორ დღეს ქონდა, ეს არის მხოლოდ ერთი აუცილებელი ვაქცინაცია და რაც შეიძლება მეტი რაოდენობის მოსახლეობის. და არ უნდა დაგვავისდეს, რაც სამწუხაროდ ბოლო დღეების განმავლობაში უკვე ჩვეული პრაქტიკა გახდა, ნიღბის დარების ვალდებულება. ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის ბათუმში უმრავლესობა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩამოსული ბათუმში დასასვენებლად, საერთოდ არ იყენებს ნიღბს. ის რომ სახელმწიფო არ გავალდებულებს ნიღბის გაკეთებას, არ ნიშნავს, რომ შენ არ უნდა გაიკეთო ეს ნიღბი. ნიღბი დღეისათვის ითვლება ყველაზე უფრო ეფექტურ საშუალებად, ვინაიდან ვაქცინა სჭირდება 5 კვირა, რომ საბოლოო შედეგი მიიღოთ. ნიღბის გაკეთების შემთხვევაში თქვენ პრაქტიკულად სრულად ახალ დაცული ახალი ინფიცირებისაგან. დიახ, ბატონო ივანე, თემა ძალიან მნიშვნელოვანია. სამწუხაროდ დრო ცოტა გრჩება და შევეცდები ისევ რამდენიმე კითხვა გავაერთიანო. ჩვენ მქონდა კითხვა კონკრეტულად AstraZeneca-სთან დაკავშირებით, გაბნეულ დოზებთან მიმართებით და ასევე თქვენი შეფასებით და მოლოდინით, რამდენად შეიძლება ასაკობრივი ჯგუფი კონკრეტულად AstraZeneca-ს ვაქცინასთან დაკავშირებით დაიწიოს და უფრო მეტი ადამიანისთვის გახდეს ხელმისაწვდომი, თუ კი შესაბამისი დოზებს მივიღებთ შემდეგ პერიოდში. ასევე საინტერესოა შემოდგომისთვის, რამდენად შეიძლება ველოდოთ კლავ პიკს და მორიგტალღას COVID აფეთქების და ზოგადად რამდენად რეალურია, თქვენ არაერთხელ აღნიშნეთ, რომ მოსახლეობის 60% მაინც უნდა იყოს ვაქცინირებული პანდემიასთან გასამკლავებლად, რამდენად რეალურია წლის ბოლომდე ამ შედეგის მიღწევა? თუ დღეში გვექნება 5,000 და 7,000 ვაქცინირებული, რა თქმა უნდა კითხვაზე პასუხი გაცემულია. დიახ, ჩვენ აუცილებლად მივიღებთ შემოდგომაზე მატების პიკს. აუცილებლად. 5,000 და 7,000 ვაქცინირებული ნიშნავს, რომ ჩვენ ხელს ვერ უშლით ინდური ვარიანტის გავრცელებას ქვეყანაში. ეს ვარიანტი ვრცელდება ძალიან სწრაფად. შესაბამისად, შემოდგომაზე, ისე როგორც იყო სამწუხაროდ ეს პრაქტიკა, ჩვენ გვაქვს 2020 წლის ნოემბრის ბოლოს, დეკემბრის დასაწყისში გვექნება ისევ შემთხვევების მატების პიკი. არ მგონია, რომ იგივე ციფრები იყოს, ვინაიდან საქართველოში 350,000-ზე მეტი ინფიცირებულია, რაც ავტომატურად ნიშნავს, რომ თითქმის ორჯერ მეტი არის რეალური ციფრი და ყველა მათგანს აქვს გარკვეული დაცვა
coronavirusis წინამდე, ვინაიდან გადატანილ შემთხვევაში იმუნური პასუხი საკმაოდ მყარია 6-8 თვის განმავლობაში. ამიტომ არ მგონია, რომ ჩვენ მივიღოთ ისეთივე სიმძიმის პიკი, რაც ჰქონდა შაშან, მაგრამ შემთხვევების მატებას ნამდვილად მივიღებთ. ასე რომ აქ ერთი გამოსავალი მომდენო პროგნოზის თვალსაზრისით მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება იყოს. ეს არის დავთვალოთ, რამდენი ადამიანი იქნება ვაქცინირებული ყოველდღიურად. ამის მიხედვით შეგვიძლია დასმის გამოტანა. თუ ეს ციფრი 10000-მდე იქნება, ჩვენ ვერაფერ შედეგს ვერ მივიღებთ და არამარტო წლის ბოლომდე შეიძლება ისე როგორც იყო ერთ-ერთი სერიოზული საერთაშორისო გამოცემის პროგნოზი 2023 წლამდე საქართველოს დარჩეს პანდემიის პირობებში. შესაძლებელია. რა შეეხება AstraZeneca-ს და ასე ვთქვათ, ვაქცინების ჩანაცვლებას და შესაძლებელია თუ არა იყოს განხილული ამ ვაქცინის შემთხვევაში ჩამოწევის, ასაკის ჩამოწევის საკითხი, ამ კითხვებზე პასუხი დადებითია, დიახ, შესაძლებელია იყოს განხილული ქვეყანაში შესაძლებლობა, როგორც რამდენიმე ევროპული, უფროსად უმეტესი ევროპული ქვეყანა სარგებლობს პირველი ვაქცინა AstraZeneca-თი და მეორე Pfizer-ი, Moderna თუ ასე შემდეგ, ან ნებისმიერი სხვა ვაქცინა შესაძლებელია დასაშვებია, თუმცა ჯერჯერობით ჯანმოს რეკომენდაცია ამ კომბინირებულ გამოყენებასთან არ არსებობს და მეორე შეიძლება თუ არა გავითვალისწინო და ჩამოვწიოთ ასაკი, შესაძლებელია იმუნიზაციის საბჭოზე ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, როდესაც 55-დან 55 წლამდე შევამცირეთ ასაკი, ამის უკან იდგა ძალიან ბევრი ქვეყნის დაგროვებული გამოცდილება ამ ასაკობრივ ჯგუფში გვერდით მოლენებთან დაკავშირებით, ასე რომ შესაძლებელია საკითხი ისევე იყოს წამოწეული და განხილული და თუ ეს მონაცემები კიდევ უფრო მეტად დაგვიდასტურებს, რომ გამოვიყენოთ ეს პრაქტიკა, იცით რომ ევროპის ძალიან ბევრი ქვეყანა ასაკ შეუზღუდავად იყენებს ამ ვაქცინაციას 18 წლის ზემოთ ასაკობრივ ჯგუფში. ჩვენ 55 წელი გვაქვს. დიახ, ბატონო ივანე, სამწუხაროდ ჩვენ ძალიან ცოტა დრო დაგვჭა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის, საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებისთვის. ჩვენ წარმატებებს და ჯანმრთელობას გისურვებთ, რა თქმა უნდა, მაყურებელს შევახსენებ ივანე ჩხაიძესთან იმუნიზაციის ტექნიკურ მრჩეველთა ეროვნული ჯგუფის ხელმძღვანელთან ერთად საუბრობდით ვაქცინაციის პროცესზე, დელტა შტამზე, კორონავირუსზე, სახელმწიფოს მხრიდან დამოკიდებულებაზე და ასევე იმ ყველა მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, რაც კორონავირუსს ეხება. ახლა კი გადავიდეთ ბოლო ჰეშტეგზე, გადაცემის დასმით ნაწილში გაგაცნობ ლილი ფულარიანს, გოგოს, რომელიც დედაქალაქიდან მშობლიურ სოფელ დიმში დიმს დაუბრუნდა და ახლა სოფლად ცდილობს დაგროვილი ცოდნის გაზიარება საკუთარი სახლისთვის პირვანდელი იერის დაბრუნებასა და სხვა გოგონების ეკონომიკურ გაძლიერებას. მარიამის მიერ მომზადებულ რეპორტაჟით კი ჩვენ მომავალხუთ ჩაბათამდე გემშვიდობები, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის. მე ვარ ლილი ფულარიანი, ციფრული ტექნოლოგიების სპეციალისტი. 15 წელია ცხოვრობ თბილისში. და 15 წელს შემდეგ გადაწყვეტე, რომ დაბრუნებულიყავი ჩემ მშობლიურ სოფელში, სოფელ დიმში. ეს გადაწყვეტილება მივიღე ერთი იმიტომ, რომ ჩემი პროფესია აღარ ითხოვს პირისპირ კომუნიკაციებს და დისტანციურადაც მშვენივრად მუშაობ და მეორე იმიტომ, რომ ყოველთვის მინდოდა, რომ ეს დაბრუნებულიყავი ამ სახლში და ეს რაღაცა ჩვენი სახლის ეზოკარის ძველი ისტორია გამეცოცხლებინა. 15 წლის წინ როცა აქედან წავედი, მაშინ უფრო ესეთი პიკი იყო ემიგრაციის, სადაც ქალები მიდიოდნენ ემიგრაციაში და მათ შორის დედაჩემი წავიდა და ძალიან ბევრი ამ სოფლიდან ემიგრირებული ქალები, შვილები წავიდნენ ქალაქად, რომ იქაც განათლება მიგვეღოთ და თან რაღაცა ძითაც სახლები გამოიკეტა, ესე ვთქვა. და ეხლა ეს ტენდენცია, რომ ნელ-ნელა ბრუნდებიან ეს ქალები და ამ სოფელსაც უბრუნებენ სიცოცხლეს, იმიტომ რომ ჩაივლი, ყველა ეზოს შეატყობ, სად დაბრუნდნენ და რომ ნამდვილად ქალი დაბრუნდა, ესე ვთქვა, იმიტომ რომ რაღაცა სხვანაირად ეტყობა სოფელს ქალების შრომა. სხვა შორის მანდვე მინდა ხოლმე ეს რო ამბობე, რომ აი ქალი სუსტი არსებაა და ამას ამბობე, რომ პიროვნულად შეიძლება ძლიერი იყო, მაგრამ ფიზიკურად სუსტი ხარ. სულ მინდა ხოლმე, რომ აი 1 საათით ჩამოვიყვანო სოფელში და მთელი დღეს ვერ გავიმატებ. აი 1 საათი თუ აშრომო ის ადამიანები იმ შრომით ას ქალები წევენ. სოფელში როცა ვიყავ, შედარებით ნაკლებად გძნობდი ხოლმე ამ განსხვავებას, თუნდაც სქესის მხრივ ან რაღაცა კომენტარები და შემდეგ ნაკლებად მესმოდა. ქალაქში როცა გადავედი და მე უკვე ძალიან ადრეულ ასაკში დავიწყე მუშაობა და ვცდილობდი რაღაც თავის დამკვიდრებას, ძალიან ბევრ სტერეოტიპს გადავაწყდი, თუნდაც იმას, რომ კოლეგა კაცზე ნაკლებს მიხდინდნენ. მხოლოდ ზუსტად ერთი და იგივე საქმეს ვასრულებდით, ზუსტად
ერთი და იგივე მონდომებით და შემიძლია ვთქვა რომ უფრო მეტად მონდომებულიც ვიყავი, მაგრამ ნუ ანაზღაურება იყო სხვადასხვა და მაშინ მივხვდი რომ ეს რაღაცა რიგზე ვერ არის, ანუ სულ მეუბნებიან ხოლმე მათ შორის ქონი რაღაც უფროსებისგან რომ აი ეგრე იყო სულ ეგეთი გვიწევდა ჩვენს და ეხა შენც უნდა მოგიწიოს და რატო უნდა მოუწიოს სხვასაც, ანუ რა უცილებლობა, მოდი რაღაცა გავათანაბროთ ეს გარემო და მე რა ვნახოთ ვირა შეძლებს. რამდენიმე წელია რაც ვასწავლი ციფრულ ტექნოლოგიებს და სულ შემთხვევით დავიწყე სწავლა, არც არ მიფიქრე რომ ვინმეს რამეს ვასწავლიდი. განსაკუთრებით ქალების მიმართულებით, იმიტომ დავინტერესდი რომ ტექნოლოგიებში ძალიან ცოტა ქალია, მიუხედავად იმისა რომ თითქოს უნივერსიტეტი ყველასთვის არის, თითქოს ყველა შეუძლია ამისათვისება, მაგრამ ნუ მაინც ქალები ვიკავებთ თავს და ხშირად ვიღაცები კიდე ზედმეტად რაღაცებს გვიმატებენ, იმიტომ რომ სულ გვეუბნებიან, რა რაღაცა რა გინდა, რა საკეთებე ხარ, შენი საქმე ეგ არის. გაძლიერებული ქალი თუნდაც მატერიალურად, რაც ძალიან რა კუთხითაც ძალიან კარგი არის ტექნოლოგიები, იმიტომ რომ არის მაღალანაზღაურებადი სფერო. ძალიან მნიშვნელოვანი არის მყარი ოჯახისთვისაც, ანუ ქალი როდმეც არის დამოუკიდებელი, აქვს საკუთარი შემოსავალი, აქვს ეს ვთქვათ ძალიან მარტივად ვთქვათ წასასვლელი, ის არასდროს არ გახდება არც ალდობის ხვერპლი, არც ბავშვებს არ მოუწევთ ამისი ყურება და შემდეგ რაღაცა თვითონაც არ მოიქცევიან იგივე ჩარჩოში და შესაბამისად მგონია რომ ეს მარტო ქალებისთვის არ კეთება, ეს კეთება საზოგადოებისთვის. ამ ქალებთან ერთად ვისაც ვასწავლიდი, დავაარსეთ ციფრულწონის გამორჩელებელი ქალები, რომელშიც ვერთიანდებით დასავლეთ საქართველოში მცხოვრები ქალები, რომლებმაც ახლა დაიწყეს ტექნოლოგიებში მუშაობა ან წლებია უკვე მუშაობენ. და ერთი მთავარი იდეა გვაერთიანებს, რომ ის უთანასწორო გარემო, რაც მაგათაც სქესის ან შემოსავლების მიხედვით არის ჩვენ საზოგადოებაში, რაღაცნაირად ამ ჩვენი ცოდნის გავრცელებით გავათანაბროთ. მეგობრებს ცოტა უთხარი რომ მეთქი აი გადავწყვიტე სოფელში გადავიდე, ყველას წარმოუდგენია რა კარგია მწვანე ეზოში ჰამაკში ჩაჯდები და ეხა როგორ ძივარ და იქიდან იმუშავებ და ჩვენ რაღაცა ძალიან სტრესულ გარემოში ვრჩებით. რა თქმა უნდა, ნუ ესეც არის, მაგრამ ეს არის შეიძლება 24 საათში 1 საათი, როდესაც სოფელში გაქვს ამის საშუალება. თუ მაგალითად დილით გამთენიებს ზესთან ერთად არადექი, მე ვეღარაფერს ვეღარ ასწრებ. კარგად რო იცნობ ბუნებას, კარგად რო იცნობ მიწას და ყოველდღიური შეხება გაქვს, მე წარმოუდგენელია რომ არაფასებდი ამას და ძალიან მესმის ყველა პროტესტის, რომელიც სოფელში მცხოვრები ადამიანებიდან მოდის და ჩემი პროტესტიც სულ ეს იყო ქალაქში, რომ სულ ვითხოვდით არ მხოლოდ მწვანე უბნებს და მწვანე გამწვანებას და ამავდროულად არა მწვანე პოლიტიკას. სამწუხაროდ ძირითადად ისე ხდება ხოლმე, რომ რაღაცა ქალაქი და ამ შემთხვევაში თბილისი არის თავკომბალასავით არის და ყველა რესურსი ასე თქვა შეწოვილი აქვს და სოფელში დარჩენა ან დაბრუნება თუნდაც სტუდენტებისთვის რაღაცნაირად ძალიან ესე დიდი წნეხია. შენ თუ სოფელში დაბრუნდი და შენ თუ უმაღლეს ვერ დაამთავრე და შენ თუ რაღაცა თანამდებობაზე ვერ დაინიშნა და ასე შემდეგ და ჰასტუხით არ მოძრაობ, მაშინ ხარ დამარცხებული ესე თქვა და შესაძლებელია ეგეთი განწყობა არის ყველგან. აი სადაც არ უნდა ჩაიარო, თუნდაც სოფაში რომ ჩაიუდე ვიღაცა გამარჯვებას გეტყვის, მაგ განწყობას იგრძნობ. აქ როცა ვცხოვრობდი, სულ როცა რაღაცებს მეკითხებოდნენ მაგალითად, შემი ცოდნა იყო წიგნებიდან და სულ მინდოდა რომ აი მეტი თანამედროვე ლიტერატურა ქონოდა მაგალითად აი აქ თუნდაც. იმიტომ რომ თბილისში რო გადავედე, ჩემი კლასელები რაღაც ლიტერატურას საუბრობდნენ, მე მაგალითად ჰარი პოტერი წაკითხული არ მქონდა, იმიტომ რომ ჰარი პოტერი არავის არ ქონდა ბახდაჩში, ჩემს მეგობართან გავაჟღერე ეს იდეა რომ რაღაცა აი ესე იყო ჩემს ბავშვობაში და კარგი იქნებოდა, რომ ეხა უკეთესი იყოს და ამ იდეის გაჟღერება მიგვიყვანა იქამდე, რომ ეხა გაეროს მოსახლეობის ფონდის დახმარებით ბაღდადში ხსნით თანასწორობის კუთხეს, უფრო თანამედროვე ლიტერატურაზე ვისაუბრებ, თანამედროვე მიდგომებზე, თანამედროვე ტექნოლოგიებზე და სულ ერთი თვე აქეთ ვარ და რაღაცა პირველი რაღაცა კარგი ესე თქვა სხვა ადამიანებთან ერთად უკვე გავაკეთეთ. სახლი სადაც დავბრუნდი არის რაც ვიცით მინიმუმ 120 წლის და და გადავწყვიტეთ რომ ამ სახლს ჩაუტაროთ რესტავრაცია და დავბრუნოთ პირვანდელი სახე. და მე ეს სახლი იმერული ეზო იყოს, სადაც ბევრი ადამიანი ჩამოვა, დაისვენებს, იმუშავებს, ერთმანეთს აზრებს გაუცვლიან. მინდა რომ ისეთი შეკრების ადგილი იყოს აქაურობა. ბოლო წლებში ორ ჯილდოზე ვიყავი წარდგენილი ამ ფემინისტური მიმართულებით, კატო მიქელაძის და გეის ჰოპერის სახელობის ჯილდო. კი არც ერთი არ მომიგია მართალია, მაგრამ იქ რომ მივდივარ ხოლმე რაღაცა ისე ვივსები და რაღაცა მე უკვე ერთი წლის სამყოფი ენერგია მაქვს ხოლმე. ერთ შეხედვით გონია რომ რაღაცა ისეთ განსაკუთრებულს არაფერს არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ეს ჩემთვის იმდენად ორგანულია და მაგალითად თუნდაც დედა ჩემის გამაქვს ნასწავლი რომ შენ რო რაღაცას გააკეთებ და კარგად იქნები, ვიღაცასაც რაღაც დაეხმარებოთ, ან რაღაც სიტყვა უთხარი.
ძირითადად ის სურვილი მაქვს, რომ ადამიანის განათლებაზე, განვითარებაზე და თუნდაც პირა ცხოვრებაზე ან კარიერაზე არ ახდენდეს გავლენას ის თუ სად დავიბადეთ, რა შესაძლებლობების ოჯახში დავიბადეთ და რა განათლების მიღების საშუალება მოგვეცა.